ქეთა და ერთობით ქალთა ეკონომიკური გაძლიერებისთვის შენმოქმედისა და განვითარებისა და დემოკრატიის ცენტრის ახალ პროექტზე და краудფანდინგის კამპანიაზე სასაუბრო დღეს სექტორული ანალიზის რუბრიკაში ნათია ზოიძე სტუმრები არიან შენმოქმედის თავმჯდომარე პაატა ყვავაძე და CDD-ის აღმასრულებელი დირექტორი ქეთევან ჩაჩავა. გამარჯობა. Მადლობა ტრადიციულად სტუდიაში მოსვლისთვის და ძალიან საინტერესო პროექტზე საუბრობ, რომელიც ეტაპობრივად ახალ-ახალ ამბებს უმზადებს ხოლმე მონაწილეებს და მათვისაც სურვილი აქვს, რომ გახდნენ უბრალოდ მიმდევრები ამ ყველაფრისა. ისმით. მოგესალმებით, ანა, ძალიან დიდი მადლობა. ბევრი საინტერესო პროექტი გვახსოვს CDD-სგან და შემოქმედისგან, მათ შორის ამ ეთერში და ამისთვის დიდი მადლობა ძალიან BMG-ს. თუმცა ახლა ახალ და განსხვავებულ პროექტზე უნდა ვისაუბროთ, რომელიც ძალიან საინტერესო და რაც თავარია ძალიან საჭირო პროექტი არის. მოგესალმებით, დიდი მადლობა სტუმრობისთვის. ქეთი, ჩვენ გვახსოვს ძალიან ბევრი სხვადასხვა საინტერესო ინიციატივა, როგორც CDD-სგან, ისე შემოქმედისგან, თუმცა ამ შემთხვევაში ცოტათი განსხვავებულ პროექტზე ვსაუბრობთ და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი, რომელიც ეხება გორში ქალთა ეკონომიკურ გაძლიერებას და არ მხოლოდ ეკონომიკურ გაძლიერებას. თუ შეგიძლია უფრო დეტალურად გაგვაცნო ამ პროექტის შესახებ და მოგყვე. მოგესალმებით, დიდი მადლობა კიდევ ერთხელ სტუმრობისთვის და მეც ძალიან მინდა რომ დიდი მადლობა უთხრა BMG-ს ამ უნიკალური შესაძლებლობისთვის. მართლაც განაბიბრებულები ვართ რომ გვაქვს შესაძლებლობა ვისაუბროთ ჩვენი საქმიანობის და ჩვენი აზრით მნიშვნელოვან საკითხებზე და რა თქმა უნდა ქალთა ეკონომიკური და პოლიტიკური გაძლიერება არის ის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი და ვიპოვეთ უმნიშვნელოვანესი საკითხი, რაზეც ჩვენ წლებია ვმუშაობთ და შესაბამისად ეს პროექტიც იყო ძალიან ლოგიკური გაგრძელება იმისა, რასაც ჩვენს მიერ სხვადასხვა პარტნიორებთან წლების განმავლობაში ნაშენებმა ხიდებმა, დიალოგმა და კომუნიკაციამ დაგვანახა აუცილებლობა და საჭიროება იმისა, რომ ქალთა გაძლიერებისთვის შექმნილიყო აღნიშნული პროექტი. მნიშვნელოვანია პირველ რიგში ალბათ პარტნიორების მრავალფეროვნება, რამაც გაგვაერთიანა. იდეა ეს გახლავთ, რა თქმა უნდა, ქალთა გაძლიერების მხარდაჭერა და მიხარია, რომ სწორედ განვითარებისა და დემოკრატიის ცენტრის, ასევე საერთაშორისო დონორი ორგანიზაციის Hungary Aid-ის, უნგრეთის საელჩოს მხარდაჭერით, ასევე ადგილობრივი თვითმმართველობის ჩართულობითა და ადგილობრივი ეპარქიის, გორისა და ატენის ეპარქიის და მეუფე ანდრიას პირადი ძალიან აქტიური ჩართულობით შედგა ეს პროექტი. მოგახსენებათ, რომ ეს პროექტი არის რამოდენიმე ეტაპისგან, როგორც ახსენეთ უკვე, და პირველ რიგში ეს მოიცავდა თავშესაფრის პრინციპის შენობების აშენებას, რომელიც უკვე დასრულებულია, და ასევე ჩვენი ძალიან მნიშვნელოვანი პარტნიორების პროდემოსის და უკვე შენმოქმედის ჩართულობით იგეგმება შემდეგი ეტაპი, რომელიც გულისხმობს უკვე ეკონომიკური გაძლიერების კომპონენტს და ეს იქნება როგორც სასწავლო ცენტრი, ასევე უკვე ადგილზე იქნება მაღაზია, იქნება ონლაინ სივრცე იმისათვის, რომ უკვე მოქალაქეებს მას შემდეგ, რაც ერთობლივად მოხერხდება აი ამ სივრცის აღჭურვა, უკვე შეეძლებათ მხარი დაუჭირონ ქალებს, რომლებიც იქ საკუთარი, ასე ვთქვათ, საკუთარი ხელით შექმნიან პროდუქციას და შემდგომ უკვე თითოეულ თქვენგანს ექნება შესაძლებლობა, რომ მხარი დაუჭიროს მათ ამ მნიშვნელოვან გზაზე, რასაც მათი გაძლიერება, ეკონომიკური გაძლიერება ქვია და მინდა ორიოდე სიტყვა ასე ვთქვა პოტენციურ ბენეფიციარებზე. პოტენციური ბენეფიციარები იქნებიან მოწყვლადი ჯგუფები, სამწუხაროდ მოგეხსენებათ, რომ საკმაოდ რთული მდგომარეობაა განსაკუთრებით რეგიონებში და გორი გახლავთ სწორედ ის რეგიონი, სადაც ბევრი სხვადასხვა კომპონენტი იყრის თავს. და ჩვენი მიზანი, რა თქმა უნდა, არის მაქსიმალური ჩართულობის უზრუნველყოფა, როგორც იზოლებით გადაადგილებული პირების, ასევე ძალადობის მსხვერპლი ქალების და ზოგადად მნიშვნელოვანია ის, რომ სწორედ ერთად შევძლოთ ერთმანეთის გვერდში დგომით შევძლოთ მნიშვნელოვანი ნაბიჯების გადადგმა და მიხარია, რომ ეს პროექტი, რა თქმა უნდა, ყველა პრობლემას ვერ მოაგვარებს, მაგრამ იმედი გვაქვს, რომ შეიძლება გახდეს კარგი მაგალითი, ეგრეთ წოდებული საპილოტე პროექტი, რომელზეც, ასე ვთქვათ, ერთობლივად შეგვიძლია შემდგომ ვიმსჯელოთ. ძალიან მიხარია, რომ ყველა ჩართული მხარე არის ძალიან ღია დამატებითი პარტნიორებისთვის, ჩართულობისთვის და სწორედ ბიზნეს სექტორის მხარდაჭერით მე ახლა არ მაქვს შესაძლებლობა და უფლება, რომ ყველა დავასახელო, ვინაიდან ბევრი მათგანი სურვილი იყო დარჩენილიყო ანონიმურად, მაგრამ ასევე მნიშვნელოვანია სწორედ ბიზნესის ჩართულობაც და სწორედ ესეთი
ზუსტი გაერთიანებით მართლა ყველამ თავისი აგური დადო იმისთვის, რომ ეს ცენტრი აშენებულიყო, ეს საგანმანათლებლო ცენტრი აშენებულიყო და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ეს იქნება ის მოდელი, რომელთაც როგორც ბენეფიციარები, პირველ რიგში ბენეფიციარებისთვის იქნება მნიშვნელოვანი ხელშესახები და დაეხმარება მათ აი ამ გამოწვევების დროს, რომ მნიშვნელოვანი ასე ვთქვათ შედეგები მიიღონ და მათთვის ეს იქნება აუცილებელი. ჩვენის მხრივ კი რა თქმა უნდა იმედი გვაქვს, რომ ამ წარმატებულ პროექტს უკვე შესაძლებლობა იქნება, რომ სხვადასხვა რეგიონებში იქნას განხორციელებული. პარტნიორები ახსენეთ და ძალიან მნიშვნელოვანი და კარგი არის, რომ ამდენი პარტნიორი ყავს ამ პროექტს და ასეთი განსხვავებული, მოდი ესე ვთქვათ. შენმოქმედისგან ბევრი ძალიან საინტერესო პროექტი გვახსოვს დაწყებული, რა თქმა უნდა, პანდემიის დროს დაიბადა შენმოქმედის შესაბამისად დაწყებული მადლიელების ტაშიდან გაგრძელებული კომპიუტერებისა და ინტერნეტის პროექტით, დამთავრებული საკვების უზრუნველყოფით, ასე შემდეგ. ბევრი ძალიან საინტერესო პროექტი არის და რა თქმა უნდა, შენმოქმედი ყოველთვის იყო ორიენტირებული მოწყობილ ჯგუფებთან ურთიერთობას და მათთვის რაღაცნაირად შემსუბუქებაზე მდგომარეობის და შესაბამისად არ მიკვირს, რომ ამ პროექტში ჩაერთო შენმოქმედის. თუმცა რატომ ეს პროექტი და რატომ არის თქვენთვის მნიშვნელოვანი ამ მიმართულებით საქმიანობა? მოგესალმებით, მადლობა ნათია. შენმოქმედი დაარსდა როგორც ასეთი ერთად და ერთობით იდეის ირგვლივ. ჩვენ გვჯეროდა წამს, რომ სწორედ სახალხო ხარდაჭერით არის ყველაფერი მიღწევადი, მთავარია მონდომება. პროექტზე, რომელზეც ქეთი მისაუბრა, ჩვენთვის პატივია ვიყოთ ერთ-ერთი პარტნიორები და ორბელიანი მეტის მხარდაჭერით, краудფანდინგის მეშვეობით, სახალხო მხარდაჭერის მეშვეობით ჩვენი იდეა არის ერთად და ერთობით ქალთა ეკონომიკური გაძლიერება. და სწორედ ის გორის დედათა და ბავშვთა, ასე ვთქვათ, სახლთან არსებული ადგილის აღჭურვა შესაბამისი ინფრასტრუქტურით, რომ ბენეფიციარებმა შეძლონ პირველ რიგში ცოდნის მიღება, შემდეგ უკვე მიღებული ცოდნით ამის რეალიზება და პროდუქციის შექმნა და გაყიდვა, ხოლო გრძელვადიან პერსპექტივაში მათ მოახერხონ და შეძლონ ეკონომიკური დამოუკიდებლობა. კიდევ ერთხელ მინდა მადლობა გადავუხადო ორბელიან მეც ხარდაჭერისთვის. მადლობა მინდა გადავუხადო ქეთის CDD-ის ამ პროექტის ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, მონაწილე რო ვართ და გჯერა და გწამ შენმოქმედს როგორც ყოველთვის, რომ ერთად და ერთობით ყველაფერი მიღწევადი არის. ნამდვილად, ერთად და ერთობით ყველაფერი მიღწევადია. ჩვენ ვისაუბრეთ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია მდგრადი განვითარება, ასე ვთქვათ, ამ მიმართულებით. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ მოწყობილ ჯგუფებს, ასე ვთქვათ, შეუქმნათ იმის საშუალება, რომ ასე ვთქვათ, ანკესი მივცეთ იმისთვის, რომ თავად შეძლონ შემდეგ საკუთარ განვითარებაზე ზრუნვა. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ ეს არის ძალიან საინტერესო, ასე ვთქვათ, და ძალიან სენსიტიური რეგიონი გორიხო და ჩვენ ვიცით, რომ მით უმეტეს პანდემიის პირობებში ძირითადად ხდება ერთი რო უკვე ძალიან რთულდება სამსახურის შონა და მეორე უკვე არსებული სამსახური დაკარგა ძალიან ბევრმა და ძირითადად ეს, რა თქმა უნდა, ლომის წელი მოდის ამ შემთხვევაში ქალებზე და ეს არის არ მხოლოდ საქართველოს, არამედ მსოფლიო ტრენდი, რომ პანდემიამ ძალიან დააზარალა შემოსავლის მიმართულებით და სამსახურის შონის მიმართულებით ქალები და ამიტომ ესეიგი მე ძალიან მივესალმები ამ პროექტს, ძალიან მნიშვნელოვანია. კონკრეტულად, უფრო კონკრეტულად რო გითხრათ, ასე ვთქვათ, ამ მიმართულებით ქალებისთვის რა გაკეთდება? მართლაც მადლობა პაატას და მადლობა შენმოქმედს და ყველას, ვინც რეალურად ეს იდეა, რომელიც დაიბადა, მოდი შევთანხმდეთ, რომ რაღაცა მართლა ძალიან სენსიტიური თემაა და ის პარტნიორები, რომლებიც ჩაერთნენ, რა თქმა უნდა, ყველასთვის პირველ რიგში კითხვა იყო, რომ ხო სწორად ვაკეთებთ, ხო სწორად ვიქცევით, ხო მნიშვნელო, ხო რაღაცა არ გამოჩნდეს, რომ თქვათ, რაღაცა შეგვეშალოს. და ალბათ მნიშვნელოვანი სწორედ ის არის, რომ აუცილებელია გაერთიანება, როდესაც ლაპარაკია მსგავსი მასშტაბის პროექტებზე, მსგავსი მასშტაბის პრობლემებზე პირველ რიგში, ხო? პრობლემის მოგვარებისთვის კი პირველ რიგში უნდა გავიაზროთ, რომ პრობლემა არსებობს და შემდგომ უკვე უცხადოთ ამ პრობლემების მოგვარება. ქალთა ეკონომიკური და სოციალური პრობლემები ნამდვილად სახეზე გვაქვს და კიდევ ერთხელ რომ აღვნიშნოთ, განსაკუთრებით ისეთ სამიზნე ჯგუფებში, რომელზეც ჩვენ ვისაუბრეთ, ხო, ეს არის თქვა იძულებით გადაადგილებული პირები, მარტო ხელამშობლები, ძალადობის მსხვერპლი ქალები, ძალიან მტკივნეულია და შესაბამისად აუცილებელი ალბათ ის, რომ მართლაც რაღაცნაირი კონსოლიდირება მოხდეს საზოგადოებას. ეს თემები არ უნდა იყოს
გარიყული და პირიქით, უნდა მოხდეს საერთო მიზნით გაერთიანება, რომ ერთობლივად მოახერხოთ აი ამ პრობლემების გადაჭრა. შესაბამისად, ძალიან ბევრი ეტაპი გაიარა აი ამ პროექტმა, როდესაც ინიციატივა გაჩნდა, მე მახსოვს, ჩვენც კი ძალიან ისეთები ვიყავით რაღაცნაირად, არ უკვირს განვითარებისა და დემოკრატიის ცენტრის ესეთი პროექტების დაწყება, რომელიც მანამდე არ გაუკეთებიან, გულწრფელთ როგორც სხვასაც არ გაუკეთებია. მაგრამ ამ პროცესმა დაწყებული სამშენებლო საქმიანობით, რომელიც მოიცავდა პირველ რიგში გამოიყო მიწა და აღნიშნული მიწა გახლავთ ადგილობრივი ეპარქიის საკუთრებაში, რომელიც გადმოეცა ამ პროექტს და ამისთვის დიდი მადლობა, რა თქმა უნდა, მეუფე ანდრიას. მნიშვნელოვანი იყო ადგილობრივი თვითმმართველობის ჩართულობა, რომელმაც უზრუნველყო კომუნიკაციები, ტექნიკური მხარდაჭერა იმისთვის, რომ ამ იდეის თანადგომას, რა თქმა უნდა, არა მარტო შენებლობის კომპლექსურობა მოიცავდა, რა თქმა უნდა, ზოგადად ბევრი საკითხი იყო იქ გასათვალისწინებელი, ხო, მოსაფრთხოებიდან დაწყებული, სამომავლო პერსპექტივებით განგრძობადი, ასევე მნიშვნელოვანი იყო სწორად გააზრება იმის, რომ უკვე იქ ყოფი ბენეფიციარებისთვის ყოველდღიურობა როგორი უნდა იყოს, როგორ უნდა შეუწყოთ ხელი, რომ იმ პრობლემებში ავტომატ იქ მოხვდნენ, ანუ აი ამ დროებით თავშესაფარში იქიდან როგორ უნდა იყოს განვითარება უკვე აი ამ მცირე ოჯახის, მარტოხელადედის და ქალების, რომელსაც თანადგომა სჭირდებათ, და სწორედ ამიტომ გაჩნდა უკვე ასევე ინიციატივა და მნიშვნელოვანი კომპონენტი შემოვიდა იმის, რომ მიეცეთ მათ პროფესია, მიეცეთ ამ ადამიანებს თან შვიდად ყოფნის შესაძლებლობა და იყონ იმით გარანტირებული, რომ თავისი პროფესიით შეუძლოთ იქვე იმუშაონ, როგორც ვისაუბრეთ, იდეა არის, რომ იქვე გარემონტო და სივრცე და იგეგმება, რომ გაკეთდეს სამკერვალო სივრცე, რაღაცა დიზაინის სხვადასხვა მიმართულების გაერთიანებით, და ასევე არის პატარა ფიზიკური მაღაზია, რომელსაც ასევე ვფიქრობთ, რომ ონლაინ სივრცეც მიემატება, რათა მაქსიმალურად ხელმისაწვდომი იყოს ყველასთვის. ამ პროცესში, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია დამოუკიდებლობის ნაწილი, მნიშვნელოვანია ფინანსური შემოსავლის ნაწილი და, რა თქმა უნდა, არავითარი ვალდებულება იქ მყოფ ბენეფიციარებს არ აქვთ, იმუშაონ თუ სრული არ აქვთ ამ სივრცეში, შეუძლოთ სხვადასხვა შესაძლებლობებზე ვმუშაობთ, და ასევე მნიშვნელოვანი იქნება, რომ ეს არ არის მხოლოდ ამ ბენეფიციარებისთვის, არამედ ზოგადად მაქსიმალურად ჩართულობა იქნება უზრუნველყოფილი იმისათვის, რომ მონდომებულ ქალებს ასევე ყველა პირობა შექმნათ იმისთვის, რომ შეფასდა დატოების სივრცე იყოს და ასე შემდეგ, რომ ვიცით, ჩვენ არსებობს ბევრი დამოკიდებელი ფაქტორი, რატომაც ვერ ახერხებს ქალი იყოს ეკონომიკურად დამოუკიდებელი, შეძლოს თვითრეალიზება, და ძალიან გვინდა, რომ განსაკუთრებით აი ესეთ რთულ მდგომარეობაში მყოფ ქალებს მივცეთ პირველ რიგში იმედი, თანადგომა, და სწორედ ამისთვის დიდი მადლობა ყველას, ვინც ჩაერთო, და კიდევ ერთხელ ყველას მოუწოდებ აუცილებლად ორბელიანი მეტის პლატფორმაზე მხარი დაუჭირონ ამ ინიციატივას, იმიტომ რომ თითოეულ ლარს შეუძლია, რომ მართლაც მნიშვნელოვანი წვლილი შეიტანოს ადამიანების ცხოვრების გაუმჯობესებაში. ძალიან დიდი მადლობა, ქეთი, პაატა. ერთად და ერთობით ქალთა ეკონომიკური გაძლიერებისთვის თქვენ შეგიძლიათ რომ წვლილი შევიტანოთ ამ ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვან პროექტში. ამისთვის უბრალოდ ორბელიანი იმეტის პლატფორმაზე უნდა შეხვდეთ და ერთი ლარიც კი, ასე თქვა, ერთად და ერთ გაერთიანებით რაღაც შედეგამდე მიგვიყვანს. ძალიან დიდი მადლობა თქვენ, ძალიან დიდი მადლობა BMG-ს, მე ამით გამშვიდობებით. საწნობრო რა შედეგები იქნება ძალიან მალე და თან ისეთი, როგორიც გეგმაში აქვთ ამ შემთხვევაში ორგანიზატორებს დასახული. მადლობა დღევანდელი ეთერისათვის. ნათია ზოიძე, სექტორის ამის აღმასრულებელი დირექტორი, დღეს ქეთევან, CDD-ის აღმასრულებელი დირექტორი და პაატა ყვავაძე, შენმოქმედის თავმჯდომარე. მოსმენს ლოცვა.